ნევროზის ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშან-თვისება შფოთვაა, რომელიც უამრავი სახით იჩენს თავს და წარმოადგენს ნევროზისა და ნევროტიზმის დინამიურ ცენტრს. ისიც ვთქვათ, რომ შფოთვა და შიში იმით განსხვავდება ერთმანეთისაგან, რომ შიში არსებული საფრთხის პირდაპირ პროპორციული რეაქცია, მაშინ როდესაც შფოთვა არაპირდაპირ პროპორციული. პირდაპირ პროპორციულობის დონე და ქცევითი რეაქცია დამოკიდებულია იმ კულტურაში, სადაც ადამიანი ცხოვრობს, არსებული ცოდნების საშუალო დონეზე. მაგალითად, თუ რომელიმე კულტურაში აკრძალულია რომელიმე ცხოველის ხორცის ჭამა, ამ კულტურის წარმომადგენელმა შეიძლება იგრძნოს ძლიერი შფოთვა იმის გაგების შემდეგ, რომ შემთხვევით ერთი ლუგმა გადაეყლაპა. მიუხედავად იმისა, რომ ეს ხორცი შეიძლება არ წარმოადგენდეს საფრთხეს და დამუშავებული იყოს ნორმალურად, მაგრამ მიუხედავად ყველანაირი რაციონალური არგუმენტისა, მსგავსი ადამიანი ყოველთვის მოძებნის არგუმენტებს, რათა თავისი შფოთვა გაამართლოს. რაც ერთ-ერთი დამცველობითი მექანიზმია და რაციონალიზაცია ჰქვია. ამას შეიძლება დაემართოს გარკვეული ფაქტები, რასაც ინტელექტუალიზაცია ეწოდება და დამცველობითი ბარიერის კორიანტელი დაგახვედროთ წინ. ამიტომ ეგრეთ წოდებული დარწმუნების მეთოდი, რომლის დროსაც ცდილობენ ნევროზიანი ადამიანი ან ნევროტიკი დაარწმუნონ, რომ მისი შფოთვა უსაფუძვლოა, არაფრის მომტანია, რადგან მისი შფოთვა არ მიეკუთვნება რეალურ არსებულ სიტუაციას, არამედ მის წარმოდგენებს ამ სიტუაციაზე. მაგალითად, თუ შენ გაქვს რაიმე იდეალი იმისა, თუ როგორ უნდა ცხოვრობდე, მაგრამ ამჟამინდელობაში ვერ შეესაბამები და მიუხედავად ამისა, მაინც მაღალი ეგო გაქვს და თვლი, რომ ამას რატომღაც ყველანაირად იმსახურებ, შინაგანად გაჩნდება კოლოსალური დისკომფორტი. ამას შეიძლება მოყოს ის აზრები, თუ როგორ შეიძლება შენი იდეალური ცხოვრების მოწყობა, მაგრამ როგორც კი დაინახავ, რომ ის იდეალური ცხოვრება, რომელიც გინდა, მის მოსაპოვებლად აუარებელი საქმის შესრულებაა საჭირო, მოყვება შინაგანი სისუსტის, შფოთვის და საქმის შესრულების გამო გადაწვის შიშის სიმპტომები, რომელიც რა თქმა უნდა არავის არ სურს. პლუს შინაგანი პერფექციონისტი გეუბნება, რომ საქმე, რომელსაც გააკეთებ, 100-ზე უნდა იყოს შესრულებული. და ამ ყველაფრის გამო შეშტები, იყინები, დგება სტაგნაციისა და სტუპორის პერიოდი, გზად უკიდეგანოს ქროლვა და პროკრასტინაცია მოგეწევა და ყოველი დღე გადის გაღიზიანებულობაში, ყველაფრის მიმართ პასიურ აგრესიაში, ენერგია გამოცდილობაში, ფანტაზიებისა და საოცნებო სიტუაციების განმეორებით და წარმოსახვაში და უსამართლობის განცდაში, რომ აი ვიღაცა სადღაცას უკეთეს ადგილას დაიბადა, სამყარო უსამართლოა და ასე შემდეგ. ჩვენ შევთანხმდით, რომ ნევროზისას ადამიანისათვის შფოთვა მისი დინამიური ცენტრის ნაწილია. განუყოფელი თანამგზავრივით. და ამავდროულად გასარკვევია მაშინ ამ შფოთვის როლიც. ნევროტიკი ან ნევროზიანი ადამიანი ამჩნევს, რომ მას თან დასდევს შფოთვა, რომელიც ზოგთან შეტევითი ხასიათისაა, ზოგთან გაფანტულად იჩენს თავს დღის განმავლობაში, რაც შეიძლება დამოკიდებული იყოს სიტუაციაზე ან საქმეზე, რასაც აკეთებს, რომელიც შეიძლება დაკავშირებული იყოს სიმაღლესთან, სახლიდან გასვლასთან, საჯარო გამოსვლასთან, შეიძლება თან ახლდეს შიში და იპოქონდრიული გამოვლინებები, მაგალითად სიმსივნით დაავადების, ან შიში რომ წყალი გადაცდება და მოკვდება. ერთ-ერთი უძლიერესი ელემენტი თავისი გავლენით, რომელიც შედის შფოთვის ბაზაში, არის უსუსურობის, სისუსტისა და დაუცველობის შეგრძნება. მოდით ეს ყველაფერი გავაერთიანოთ სიტყვა უმწეობაში. უმწეო მდგომარეობა განსაკუთრებით აუტანელია იმ ადამიანებისათვის, ვისთვისაც იდეალს წარმოადგენს ძალაუფლება და დომინირება ნებისმიერ სიტუაციაზე. შფოთვის მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი ელემენტი ირაციონალურობა. ზოგიერთი ადამიანისათვის რაიმე ირაციონალური ფაქტორის კონტროლის ქვეშ ყოფნა აუტანელია, მით უმეტეს თუ ეს ირაციონალური სიტუაციაა, სადაც მინიმუმ სულელად ან არაკომპეტენტურად იგრძნობენ თავს. და რახან ეს გრძნობა მათთვის აუტანელია, მიდრეკილები არიან ყველაფერი ინტელექტუალური კონტროლის ქვეშ გქონდეთ, რის გამოც შფოთვა მუდმივი ფონურად ჩართული სიმღერასავით თანსდებთ. შფოთვის ირაციონალურობა ირიბად მიგვანიშნებს იმაზე, რომ რაღაც ჩვენ სისტემაში დარღვეულია, რითიც მიგვანიშნებს იმაზე, რომ შინაგანად რაღაც შესაძლებელი და გასამართია. ნაკლებ სავარაუდოა ვეწინააღმდეგებოდეთ რაიმე სიცოცხლიერად, ვიდრე საკუთარ დამოკიდებულებებში და შეხედულებებში რაღაცის შეცვლის აუცილებლობის გაცნობიერებას. რაც მეტად უიმედოდ ეხოვა ადამიანის საკუთარ შიშებსა და თავდაცვის მექანიზმებში, მით მეტად ებღაუჭება იმ ილუზიას, რომ ყოველთვის მართალია. წარმატებულია ყველაფერში და ინსტინქტურად უარყოფს ნებისმიერ ირიბ მინიშნებასაც იმისა, რომ მასშია პრობლემა და რაიმე უნდა შეიცვალოს. ჩვენმა კულტურამ იცის შფოთვის თავიდან აცილების რამდენიმე გზა. პირველი არის კონტროლი. ამ დროს ადამიანები ცდილობენ აკონტროლონ საკუთარი თავი, რაც მეტად შებოჭვისაკენ მიაქანებს, აკონტროლონ სხვები და გარე სიტუაციები, რათა მოახდინონ გაურკვევლობის მინიმიზაცია. და მსგავსი მექანიზმი ვლინდება პერფექციონიზმით, ზედმეტად დაგეგმარებით,
წინასწარ ყველაფრის ცოდნის მოთხოვნილებით და მკაცრი დღის, კვირისა თუ ცხოვრების დაგეგმარებით, რომელიც ხშირად კრახისკენ უფრო მიდის და იმედგაცრუების კასკადი საკუთარი თავის ზისხში გადადის. ან ადამიანები მეტად აგრესიული ხდებიან და კონფლიქტის კორიანტელში იმყოფებიან. მეორე, გაქცევა ვირტუალურ სამყაროში, სოციალურ ქსელებში, ვიდეო თამაშებში, სერიალებში, რადგან ციფრული რეალობა გაძლევს დაცულობის ილუზიას, პროგნოზირებადობას და კონტროლის შეგრძნებას. მესამე, აღიარების მოთხოვნილება. როდესაც შფოთვის კომპენსირება ხდება სოციალური წარმატების მოთხოვნილებით, შექების სურვილით, ლაიქების მოპოვებით, მაღალი სტატუსის მოპოვების სურვილით, რომლის დროსაც ადამიანი დამოკიდებული ხდება გარშემო მყოფთა აზრზე და ეშინია სხვებისათვის იმედების გაცვლების. მეხუთე, დამოკიდებულებებში გადაშვება. ალკოჰოლი, ნარკოტიკი, საკვები, შეიძლება სპორტიც, ექსტრემალური. ეს ის საშუალებებია, რომელიც მალევე წევს შფოთვას დაბლა, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში უკეთიცით რაც ხდება. მეექვსე, რაციონალიზაცია და ინტელექტუალიზაცია. როდესაც ადამიანი იძირება ლოგიკაში, ანალიზში, ფილოსოფიასა თუ მეცნიერებაში, რათა ახსნას და დაალაგოს თაროებზე თავისი შფოთვა, მოახდინოს მისი დეკონსტრუირება და ფრაგმენტულად დაკვირვება, რადგან მას სჯერა თუ მთლიან მექანიზმს დაინახავს, ამით მისი შფოთვა გაქრება. მეშვიდე, სოციალური იზოლაცია. კონტაქტის რადიკალური შემცირება ხალხთან, მათთან ურთიერთობაზე უარის თქმა, კონფლიქტებისათვის თავის არიდება, ხმაურიან კომპანიაში არ ყოფნის სურვილი და მოკლედ ყველაფერი ის, რაც მასში გამოიწვევს შფოთვას. მერვე, ეს არის ძლიერი ლიდერების ძიება. ეს ხშირად არა მარტო ადამიანებს, არამედ მთელ ერსაც ახასიათებს. აი მოვა ვიღაც ძლიერი პრეზიდენტი, მინისტრი თუ მეფე და ყველაფერს დაგვილაკებს. ძლიერ ლიდერად ინდივიდუალურ დონეზე შეიძლება ნებისმიერი ვინმე მოიაზრებოდეს. ეს შეიძლება იყოს გურუ, უფროსი, პარტნიორი, ტაროლოგი, ან მთლიანი იდეოლოგია, რომელიც მოხსნის მშფოთვარე ადამიანს გადაწყვეტილების მიღების აუცილებლობას და პასუხისგებლობებს. მეცხრე, რელიგიურობაში, ეზოთერიკასა და მისტიურობაში წასვლა. რაც აძლევს ადამიანს შეგრძნებას იმისა, რომ სამყარო იმართება რაღაცა გარე ზებუნებრივი ძალებით, ესე იგი საშიში არაფერია. და მუდმივი გადადება საპასუხისგებლო გადაწყვეტილებების, რაც დროში ახანგრძლივებს შფოთვას. იქნება ეს არასაყვარელი სამუშაოს დატოვების გადაწყვეტილება, კოშმარული ურთიერთობის დატოვება, ან სხვაგან გადასვლა საცხოვრებლად, რათა ეს დისკომფორტი არ იგრძნონ ამა და ამ კონკრეტულმა პიროვნებებმა. და მეათე, აგრესია და კონფრონტაცია. ესე იგი ადამიანს ესხმის თავს, აკრიტიკებს, ამცირებს, ბოჭავს ფსიქოლოგიურად, რაც ძალაუფლების ილუზიას აძლევს. მაგრამ რეალურად ეს უბრალოდ შენიღბვა შინაგანი დაუცველობის. ნევროზიანი ადამიანი ხშირად იყენებს უამრავ შემაკავებელ ქცევას შფოთვის თავიდან ასარიდებლად. პირველი ეს არის ემოციების ჩახშობა. ამ დროს ადამიანი ცდილობს არ გამოხატოს ემოციები, მით უმეტეს ნეგატიური რეგისტრის. მაგალითად, ის თრგუნავს ბრას, რათა არ დაანგრიოს ურთიერთობა, ან ფარავს შფოთვას, რათა არ გამოჩნდეს სუსტი, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში მიდის სტრესამდე და ფსიქოსომატიკამდე. მეორე, სურვილებისა და ამბიციებისათვის თავის არიდება, რათა თავი აარიდონ იმედგაცრუებას, გულდაწყვეტას, ეშინიათ კონკურენციისა და კრიტიკის, რითიც მუდამ ერთადგილას ტრიალებენ. მესამე, თვით შეზღუდვა და ასკეტიზმი. ზოგიერთი განზრახ უარს ამბობს სიამოვნებაზე, საკვები გართობას აყიდლები, არა იმიტომ, რომ არ სჭირდება, არამედ შიშობს, რომ შეიძლება გახდეს დამოკიდებული, განიცადოს საზოგადოების კრიტიკა ან დანაშაულის შეგრძნება, ზედმეტად რაიმე სქონის გამო. მეოთხე, სოციალური დათრგუნვა. შიში ხალხთან ურთიერთობის რის გამოც ადამიანი თავს არიდებს საჯარო გამოსვლებს, ახალ ნაცნობობას ან ელემენტარულად საკუთარი აზრის გამოთქმას. მეხუთე, ინტელექტუალური დათრგუნვა. როდესაც ადამიანი ერიდება საკუთარი იდეების გამოხატვას, თუ არ არის 100%-ით დარწმუნებული მათ სრულფასოვნებაში, რადგან ეშინია, რომ არაკომპეტენტური გამოჩნდება. კი, ჩასაფრებულიც ბევრია, მაგრამ რას ვიზამთ სამყარო ვარდისფერი არ არის. მეექვსე, სხეულოვანი დათრგუნვა. ადამიანს შეიძლება ერიდებოდეს თავისი გარეგნობის, მოძრაობის, სტილის, სექსუალურობის, რის გამოც თავს არიდებს აქტიურ ქმედებას, ინტიმურ ურთიერთობებს, ან ელემენტარულად საკუთარი თავის გამოხატვას ჟესტებით და მიმიკით. მეშვიდე, შემოქმედებითი დათრგუნვა. როდესაც ადამიანს ერიდება გამოხატოს ინდივიდუალურობა ხელოვნების სახით, წერით, მუსიკით, ან ნებისმიერი სახის ხელოვნების საშუალებით. აქაც იმის შიშით, რომ გააკრიტიკებენ, შეადარებენ სხვას და ასე შემდეგ.
საკმაოდ დიდი პროცენტი ამ შემთხვევაში მოდის სოციუმზე. ბავშვებს როცა ზდიან, კლასში მასწავლებელი შეიძლება უკრძალავდეს რომელიმე ტექსტის სხვანაირად გააზრებას, ინტერპრეტაციას, სიყვარულისა და პატრიოტიზმის ნოტებს არ უნდა გაცდე. შენ თუ შენებური ხერხით დაწერე ლექსი, არ შეიძლება რა იყო რა გალაქტიონი ხარ? არ ხარ, ამიტომ დაედიე. და რაც მეტად ადის ადამიანი უფრო ზემოთ, მით მეტი შემაკავებელი წესი და კანონი ხვდება წინ. მაგრამ ზოგადად ნებისმიერი შემაკავებელი საქციელი ნევროტიკის მხრიდან იძლევა დროებით დაცვას შფოთვისაგან, რაც ადამიანს ხდის არა თავისუფალს და რაც უფრო ძლიერია ნევროზი, მით მეტი შემაკავებელი ფაქტორი აქვს. ნევროზისას ადამიანი აწყდება ერთ-ერთ უდიდეს შინაგან კონფლიქტს, რომელიც აიძულებს გააკეთოს ბალანსირებული არჩევანი ურთიერთგაუმრიცხავ სურვილებს შორის. ესაა ნევროტული ადაპტაციის სამი ძირითადი სტრატეგია. პირველი ეს არის მოძრაობა ადამიანებისაკენ, იგივე მორჩილება, რომლის დროსაც ადამიანი მიისწრაფვის სიყვარულისაკენ, აღიარებისაკენ და მსხვერპლად სწირავს თავს და საკუთარ სურვილებს, რათა არ გადაეყაროს უარყოფას. მეორე არის მოძრაობა ადამიანების წინააღმდეგ, იგივე აგრესია, რომელიც გამოიხატება დომინირების სურვილით, კონტროლის მოთხოვნილებით და მიზნების მიღწევით ნებისმიერ ფასად. და მესამე, მოძრაობა ადამიანებისაგან მოშორებით, იგივე იზოლაცია. ადამიანი დისტანცირდება, თრგუნავს სურვილებს, რათა არ განიცადოს იმედგაცრუება. ამ სამივე კონფლიქტის განკურნება, რომელიც შესაძლებელია ვაიდენტიფიციროთ როგორც დამცველობითი მექანიზმი, ძალიან ძნელია, მაგრამ შესაძლებელია გადამუშავება და გაცნობიერება მეტად ჰარმონიული ცხოვრებისათვის. თუ ამ ყველაფერს დავშლით ნაწილებად, მივიღებთ, რომ თუ გსურს მოგვარდეს პირველი ასპექტი, რომელიც აღვნიშნეთ, რომ იყო ადამიანებისაკენ მოძრაობა, იგივე მორჩილება, საჭიროა იმის გაცნობიერება, რომ ადამიანის ღირებულება არ განისაზღვრება სხვების მოწონებით. საკუთარი სურვილებისა და საჭიროებების გამოხატვის უნარის განვითარებაა საჭირო, უთანხმოებისა და კონფლიქტების ეტაპობრივად მიღება და ავტონომიისა და საკუთარი გადაწყვეტილებებისადმი თავდაჯერებულობის გაძლიერება. თუ ყურადღებას გავამახვილებთ იმ ასპექტზე, რასაც ქვია მოძრაობა ადამიანების წინააღმდეგ, იგივე აგრესია, საჭიროა აგრესიის დაძლევა, იმის აღიარება, რომ კონტროლისა და უპირატესობისაკენ სწრაფვა შინაგანი დაუცველობის ნიღაბია, ემპათიისა და სხვების მიმართ გაგების უნარის განვითარება, მათი გამოყენების გარეშე რა თქმა უნდა, ბრაზისა და შემწყნარებლობის გააზრება, რათა შევძლოთ ჩვენი ჭეშმარიტი ემოციების და შიშების დანახვა და სამყაროსადმი უფრო მოქნილი დამოკიდებულებების ჩამოყალიბება და ზოგადად ისეთი იდეის ჩამოყალიბება, რომ ცხოვრება ბრძოლაა, იგი მომენტებში, ბრჭყალებში რომ ჩავსოთ უსამართლოცაა, მაგრამ ამის გამო შინაგანად გაბოროტება არ ღირს. და მესამე ასპექტის შემთხვევაში საჭიროა იზოლაციის დაძლევა და იმის გაცნობიერება, რომ ადამიანებისაგან დისტანცირება თავისუფლება კი არ არის, არამედ კივილისაგან თავის არიდების მექანიზმია. ასევე საჭიროა მოწყვლადობის და სხვების მიმართ გახსნილობის უნარის განვითარება. რა თქმა უნდა, ზომიერების ფარგლებში თორე როგორც წეღან აღვნიშნეთ, სამყარო არ არის ვარდისფერი. ასევე საჭიროა სოციალური ურთიერთობებისაკენ ეტაპობრივად შეჩვევა, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა შფოთვას იწვევდეს. ამ ყველაფრით მივდივართ იქამდე, რომ მიზანი ის კი არ არის ამ მიდრეკილების სრული აღმოფხრა, არამედ მოქნილობის განვითარება და იმის ცოდნა, როდის მივმართოთ ადამიანებს, როდის დავიცვათ საკუთარი თავი და როდის ვიყოთ მარტო.